Salut. Am gata de facem comanda să luăm. Ce materie ajută? Stani si zvala sakatulos, si ara gebul zalebis istoriashi. Tebi dasulebas, tebi svet, ano tebi tsxolobashi. Shadu tebi tsxolobashi. Kursi tamkhavrebi, sertifikatebs? Kisulob, tsamo tebi dasulebas, kisulob tsamo tebis. Ჩვენ ჩავანაცვლეთ იქ არის ადლის ქვედა ნაყოფიერი ოცეული და ჩვენ დაგვეველება ძირითადად ასე იგი მთავარი გამშვების main gate-ის დაცვა და უსაფრთხოება, ასევე არის სწრაფი რეაგირება და ასევე ჩვენ იქ ამასანაც შევასრულებთ ქვეით და ანუ ბაზის შიდა პატრულს. ოცეული არის 100% მზად ყოფნაში, რომ შეასრულოს ეს მისია, გაიარა 8 კვირიანი მომზადება, რომელიც იყო უშუალოდ რაც ჩვენ იქ ამოცანებ იმას შევასრულოთ.